Reklamis shemdeg chvel kvabrundebit pirdapir etershi da siamonebit zarmogidgem chemi gadatsemis bolos stomars vitsepremieri energetikis ministri Kakhi Kaladzea chveni stomari sagamushlobis abatno Kakhi didi madloba rom khart chveni stomari da bunebriva dzirita tema albat kveqnis satarifo politika gvekneba da tkveni vesfero magra maints minda i tvkat zina natsalshits umravlesobis da umtseresobis tsaromadgelebs usmendit daitsqes politikuri protsesi mtsteloba dialogis rom ragat shetakhmebamde mividne mkharebi tkven ra shedeks elodebit sis pirveli nomeri bzandebodit politikuri gundis ertete aktivuri tsevri khart tvkat garda imisa ro ენერგეტიკის მინისტრი ხართ. დიახ, პირველ რიგში მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. დიალოგის დაწყებას რაც შეეხება პირადად მეც, ჩვენი გუნდიც მიესალმება. გახსოვთ ალბათ პირველი ნაბიჯები ამასთან დაკავშირებით ბატონმა პრემიერმა პრეზიდენტ ივანიშვილმა გადადგა, როდესაც პრეზიდენტთან იყო მისული, მან ბრძანა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მოვიქცევით ისე, როგორც სახელმწიფო იმსახურებს და ქართველი ხალხი იმსახურებს და არა ისე როგორც ნაციონალური მოძრაობა ეს ნაბიჯები პირველი ჩვენი მხრიდან იყო გადადგმული თუმცა მერე მოყვა გართულება და დღეს ისევ არის ინიციატივა იმასთან დაკავშირებით რომ დაიწყოს დიალოგი რაცაც მე პირადად მივესალმები არ ვიცი კონკრეტულ შედეგებს თქვა და ნახოთ დრო გვიჩვენებს თუ გაუსევთ მოვლენებს წინ რა თქმა უნდა საერთო ინტერესებიდან გამომდინარე ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია რომ კოჰაბიტაცია შედგეს და ასევე ერთ-ერთი ისეთი მწვავე თემა იქცა ბუნებრივი ეს დაძაბული დღე 8 თებერვალს გულისხმობ ამაზეც იყო საუბარი და თქვენ ერთ-ერთ განცხადებაში თქვით როდესაც გამოეხმაურეთ ამ ინციდენტს რომ ნაციონალური მოძრაობა პროვოკაციაში დაადანაშაულეთ და მომხდარზე პასუხისგებლობა დააკისრეთ ფაქტურად ფლიანად ოპოზიციას, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ოპოზიციის მხრიერ იყო ინიცირებული, იმიტომ რომ უმცირესობა საუბრობს, რომ იქ პრევენცია არ მოხდა მისი და თქვა პირიქით, მართველი გუნდის მიერ მოხდა წახალისება იმ ადამიანების, ვინც შემდეგ ეს აგრესიით გამოირჩეოდა. თვითონ ფაქტს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, სამწუხაროა ეს ყველაფერი რაც მოხდა, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზგასით ვამბობ, ეს იყო მიზანმიმართული პროვოკაცია, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ მოაწყო. იქ მიმდინარეობდა მშვიდობიანი აქცია, იმყოფებოდა ადამიანები, რომლებმაც 9 წლის განმავლობაში თავიანთ თავზე, თავიანთ ოჯახებზე, შვილებზე, ნათესავებზე გამოიარეს ის დიდი ტკივილი, იგრძნეს ის დიდი ტკივილი, რასაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა. ამიტომ თვითონ პრევენციებს რაც შეეხება, იქ აკეთებული იყო, აკეთებული იყო დაპირისპირების მომენტები. საქმის ხურში იყო ამასთან დაკავშირებით ყველა. შინაგან საქმეთა მინისტრმაც გააკეთა ბრიფინგი და განცხადება ამასთან დაკავშირებით იყო გაკეთებული ორი კორიდორი, საიდანაც შესაძლებელი იყო შესვლა და ავიცილებდით ამ ყველაფერს თავიდან, მაგრამ ჩვენ თუ ვნახავთ იმ კადრებს, რომელიც გავიდა ეთერში და არსებობს ვიდეო ჩანაწერები, როგორ იქცევა ქალაქის მერი ბატონი გიგულა მასთან თანხლები პირები, როგორი სიტყვებით მოიხსენებენ აქციაზე. ზოგადად თქვა, რომ თავს იცავდნენ ისინი, იმიტომ რომ იყო ერთგვარი აგრესიული თავდასხმები, თქვა იქ აქციის მონაწილეებს. მე ხა იქ ვიდეო მასალა რაც ნახეთ და რაც ნახა საზოგადოებას, საზოგადოებამ არანაირი თავდასხმა არ ჩანს, როდესაც ბატონი გიგულა მოდის და იქ მყოფ ადამიანებს როგორ მიმართავს, როგორი სიტყვებით, არა მარტო გიგულავა სხვადასხვა უმცირესობის დეპუტატები და ამის მერე დაიწყო ის ყველაფერი. რა თქმა უნდა, მე პირადად ვგმობ იმას, რაც მოხდა ძალადობას, ეს ძალიან ცუდია, იმიტომ ქართველები ვართ, ყველა საქართველოს შვილები ვართ, ყველას გვიყვარს ჩვენი ქვეყანა და გვინდა ყველას რომ გქონდეს ერთიანი ძლიერი დამოუკიდებელი სახელმწიფო. მაგრამ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლებოდა აგვიცილებინა თავიდან, რომ მომხდარიყო შესვლა ბიბლიოთეკის უკან მხრიდან, არანაირი პრობლემები არ იქნებოდა, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. ეს გაკეთდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ მიზანმიმართულად, ნაციონალურ მოძრაობას უნდა და რომ ყოფილიყო დაჩაგრულის როლში და ასეც მოხდა. პრეზიდენტმა პრეზიდენციაში მოიწვია უცხოელი დიპლომატები და წარდგა როგორც დაჩაგრული და თითქოს დღევანდელი ხელისუფლება ძალადობას ახორციელებდა. თუმცა ამის საშუალება თუ თქვა ესე წვლით ხომ არ მისცა ისო მართლმა გუნდმა, თუნდაც იმით რომ პარლამენტში გამოსვლაზე თქვა ითქვა რომ და გადადებული იყო და ბატონო პარლამენტში გამოსვლა გადაიდო, ეს არ ყოფილა თქმული რომ არა ჩვენ არ გვინდა მოსმენა. პირველ რიგში პრეზიდენტმა ნება ინებოს და დაუბრუნოს ის ფუნქციები რაც წაართვა პარლამენტს და ამის მერე მას ექნება საშუალება ჩაგრძნდეს ქუთაისში და პარლამენტი უსმენს, არანაირი პრობლემა არ იქნება ამასთან დაკავშირებით. კარგით, მოდით გადავიდეთ და სათქვათ, ასე ვთქვათ, ჯერ ტარიფების თემაზე, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, შემცირდა დენზე ტარიფი, კიდევ შეიძლება დაიკლოს გადასახადმა თუ არა, ეს მაინტერესებს და ვთქვათ, იქ არის საუბარი რომ სამთვიანია ეს ხელშეკრულება, ანუ ეს შესაძლოა შეჩერდეს სამი თვის შემდეგ, პირიქით, უფრო დაიკლოს თუ შეიძლება ძველ ტარიფს დავუბრუნდეთ.
Tarifebs rat shekhveba diakh mogakhsenebt khelshekruleba namdvila 3 tvit aris gaformebuli es moxta chveni mtavrobis motkhovnit რომ გაგვეფორმებინა სამთვიანი დროებითი ხელშეკრულებები, იმიტომ რომ ჩვენ დეტალურად გვინდა კიდევ შევისწავლოთ თუ არის რაიმე საშუალება მოხდეს კიდევ ტარიფის შემცირება, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ მოახერხეთ შეგვიმცირებინა ტარიფი მხოლოდ პირველ ორ საფეხურისთვის, მომხმარებლისთვის, ვინც 300 კილოვატ ელექტროენერგიას მოიხმარს, ვინც უფრო მეც მოიხმარს, იმათ დარჩა იგივე ტარიფი, რაც გასული წლების განმავლობაში იყო, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან საწყენია და ამის გამო გვინდა კიდევ დეტალურად გავირკვიოთ თუ იქნება საშუალება მარჟა იმისა რომ მოახერხოთ და შევამციროთ კიდე ტარიფი 31 მარტამდე არის გაფორმებული ხელშეკრულებები თუ არ გამოინახა საშუალება მაშინ დარჩება ისევ ეს შემცირებული 3.54-ით რაც ჩვენ მთავრობამ მოახერხა მე ვიტყოდი იმას რომ პირობა რომელიც იყო დადებული წინასაარჩევნოდ იმისა რომ ჩვენ დაპირებებს შევასრულებდით ეს დაწყებულია თუმცა დაწყებულია, იმიტომ რომ იყო საუბარი განახევრებაზე არჩევნებამდე თუ ამ დაპირებებზე მიდიოდა და თითქმის კერა წესით იყო ისე რომ ყველა სულ შეხვდება ხო? განახევრებას რა შეეხება, განახევრებაზე ნამდვილად არ ყოფილა საუბარი, ეს გაჟღერდა ერთი შემთხვევა იყო, როდესაც ბატონ პრემიერს ჰქონდა პრესკონფერენცია, ჟურნალისტის მიერ დასმული კითხვა იყო განახევრებასთან დაკავშირებით და პრემიერმაც გაიმეორა სიტყვა განახევრება და აქედან და უნდა შეხვდება თუ არა ყველას თქვათ ესეც. რა თქმა უნდა, ყველას უნდა შეხვდება და ჩვენ ვმუშაობთ მაგაზე რომ გამოვნახოთ კიდევ რაიმე შესაძლებლობა აი ეს ამ 301 კილოვატზე მეც მოიხმარს იმათაც შეეხოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ ალბათ მოსახლეობა მის უნდა იცოდეს ამ ყველაფრის გაკეთება გასული წლების განმავლობაში შეიძლებოდა, მაგრამ რატომ არ ხერხდებოდა, რატომ არ მოხდა, ჩემთვის ცოტა გაუგებარია. თუმცა ბატონო კახი ამაზე მინდა ზუსტად გითხოთ, რა რესურსით მოხდა ტარიფის დაწევა? იმიტომ რომ თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ გამრიცხველიანების ხარჯზე მოხდა, რომ გაზი ყველა სოფელს პროექტები შემცირდა. თუ ესე მოხდა, მაშინ როგორ იყო შესაძლებელი ამის შემცირება და თუ არ და რატო არ ხდება გასაჯაროება ამ ხელშეკრულებების, რომ აი ამ კითხვებზე პასუხი იყოს? მოგახსენებთ, რა შეეხება გაზ და ელექტროენერგიას, ნუ გავაერთიანებთ, გავყოთ. ხო, მოდი ჯერ ელექტროენერგიაზე ვისაუბროთ, კი ბატონო. რა შეეხება ელექტროენერგიას, რის ხარჯზე მოხდა შემცირება? ტარიფი შედგება გენერაციის, ანუ გენერაცია რომ წარმოების ხარჯზე, ასევე შედის ტარიფში მიწოდება და დისტრიბუცია. ჩვენ ერთადერთი რაც მოახერხეთ არის კომპანიების ხარჯზე, ეს არის ენერგოპრო ჯორჯია და არის თელასი, ამ კომპანიების ამონაგების ხარჯზე მოახერხეთ მომხდარიყო შემცირება. ერთადერთი რაც პრობლემა დღესაც არსებობს, ეს არის კახეთის სადისტრიბუციო კომპანია, რომელიც გაკოტრების რეჟიმში იმყოფება და ალბათ მომავალში ჩვენ გვექნება საუბარი ლიტვური კომპანია არის კახეთის სადისტრიბუციო კომპანიის, ასე რომ ვთქვათ, ვინც იყიდა ეს კომპანია, ახემა ჯგუფია, გვექნება მომავალში საუბარი ამ კომპანიასთან, თუ რა გზით უნდა წავიდეთ, რა უნდა გაკეთდეს მომავალში. სახელმწიფო ახორციელებს მთლიანად კახეთის რეგიონის სუბსიდირებას. კარგი, თქვენ თქვით, რომ ამონაგები მცირდება, ხო, თქვათ, რაღაც კონკრეტული კომპანიების ამ ფონზე შემცირდება თუ არა, ეს ნიშნავს თუ არა, რეფინანსირება მცირდება და ამ კონტექსში საინტერესოა, იმიტომ რომ ხშირად მოგვისმენია ესეთი მოსაზრებები, რომ რეაბილიტაცია, თქვათ, რომელიც ხშირად შეიძლება დაჭირდეს კონკრეტულ მას, შესაძლოა მე ელექტროენერგიის მოხმარება გაიზარდოს, როდესაც ტარიფი იკლებს. ამისთვის თუ არის ენერგეტიკის სამინისტროს და ხომ არ დავდგებით აი ამ საფრთხის წინაშე, თქვათ, რომ რაღაც სერიოზული აფეთქება გაგვიგია, ხო, რომ რაღაც მეცხრე ბლოკი დაიწვა. კონკრეტულ რეაბილიტაციებს რაც შეეხება, ეს დღესაც გრძელდება, არსებული ხაზების და ქვესადგურების რეაბილიტაცია. ჩვენ ალბათ მოწმენი ვართ ყველანი, არის დღეები, როდესაც თბილისის ზოგიერთ რაიონს ეთიშება შუქი და სხვადასხვა რეგიონებში ხდება. ეს გამოწვეულია ხშირ შემთხვევაში სამუშაოების ჩატარების მიზნით, რომ ხდება იმ ძველი ავარიული ხაზების რეაბილიტაცია, ქვესადგურების შეკეთება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ვალდებულებებს, რომელიც კომპანიებს გააჩნდათ, მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ ამას და დაინტერესებულ პირებს მე შემიძლია ვაჩვენო ის ხელმოწერილი მემორანდუმი, ჩვენ უბრალოდ არ აგვაქვს გასაჯაროების უფლება, თუმცა ჩემ ინტერესებში და ჩვენი სამინისტროს ინტერესებში შედის მოხდეს ამის გასაჯაროება, მაგრამ აქ არის მეორე მხარე, ვინც კომპანიები, ასე რომ ვთქვათ, და მათი მოთხოვნა და აქვთ მაგათ მაგის უფლება მოხდეს ამ ყველაფრის, დაიდოს საიდუმლო გრიფი ამ ყველაფერს. ინვესტიციები
ვალდებულებები რაც იყო ყველაფერი ჩება ძალაში საომალოდ. ეს გამოცხელიანება იქნება იგივე რეაბილიტაცია ხაზების ქვესადგურების ყველაფერი ძალაში რჩება. კარგი და როდესაც ამ საჯაროებაზე საუბრობთ იმ დასაზოგადოების ინტერესიც არის მახსოვს როდესაც თქვა თქვენ როდესაც ოპოზიციაში იყავით სწორედ ამის გამო ხდებოდა ხელისუფლების კრიტიკა ხშირად რომ არ იყო საჯარო იგივე ენგურჰესის შემთხვევას გაგახსენებთ როდესაც აღმოჩნდა რომ ეს არ იყო გაყიდული. ამ შემთხვევაში როგორ უნდა უპასუხოთ თქვა საზოგადოებას როდესაც ანალოგიური არგუმენტები გვესმოდა ანუ არსებობს ესე პირობები, როდესაც უბრალოდ ვერ ხდება გასაჯაროება, ვთქვათ, რაღაც ხელშეკრულებების. კი თუ ინვესტორის მოთხოვნა არის, რა თქმა უნდა, მათ აქვს ამის უფლება, მოითხოვონ, რომ იყოს საიდუმლო ესა თუ ის ხელმოწერილი დოკუმენტი, თვითონ ენგურის თემას, რომელსაც თქვენ ახლა შეეხეთ, მე მინდა კიდევ ერთხელ გავაკეთო განმარტება, რომ ნამდვილად საქართველოს საკუთრებაში არის ენგურგეს და არც მართვაში არ გადაეცა კომპანიას ინტერაომაკ მიმხედველობაში, თუმცა ამის საფუძველი იყო და იყო დაწყებული მოლაპარაკებები 2008 წელში იყო შედგენილი მემორანდუმი, რომელიც მე თვითონაც ნახე და ხელმოწერილი არ არის ეს მემორანდუმი დღეს უკვე აღარაფერს არ წარმოადგენს და მე ვფიქრობ მე როდესაც გავეცანი მემორანდუმის შინაარს თუ ამ მემორანდუმზე ხელი იქნებოდა მოწერილი და ეს ძალაში შევიდოდა ეს იქნებოდა ძალიან დიდი დანაშაული. ასე რომ მაგრამ ეს არ მოხდა. ეს არ მოხდა, რა თქმა უნდა, საბედნიეროდ ეს არ მოხდა და ალბათ გამოიწვია იმან რომ ამ თემამ გაჟონა საზოგადოებაში და ძალიან დიდი ახლოვება გამოიწვია. გვახსოვს ჩვენ ძალიან დიდი შეკითხვები და კითხვები იყო ამ თემაზე. კი, პროსტატიკული ობიექტია და მახსოვს ბრალდებებიც ოპოზიციის მხრიდან. კარგი, რაც შეეხება მოდით გადავიდეთ ბუნებრივ აირზე. საუბარია პრემიერმა თავის პრესკონფერენციაზე, როდესაც 100 დღიანი მუშაობის შეჯამებას ხდიდა ადგილი, ითქვა რომ 10%-ით შესაძლოა დაიკლოს ტარიფმა და შეიძლება თებერვლიდანაც დაიწყოს, რომ დაგვიზუსტოთ რა არის მოსალოდნელი გაზის ტარიფთან დაკავშირებით. დიახ, გაზის ტარიფთან დაკავშირებით არის შესაძლებლობა შემცირდეს 10%-ით, ჯერ არ დასრულებულა მუშაობა და მე ვფიქრობ უკვე მომავალ კვირაში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა გამოვაცხადოთ თუ პროდიდან რომელ რიცხვიდან დაიწყება უკვე ახალი შემცირებული ტარიფებით როდის შეიძლება მოსახლეობას უკვე სარგებლობა. თვითონ რის ხარჯზე მოხდა შემცირება გეტყვით რომ მოხდა ნავთობის და გაზის კორპორაციის ხარჯზე, ერთადერთი რის საშუალებაც იყო რომელიც ჩვენ გამონახეთ მხოლოდ ნავთობის და გაზის კორპორაციის. და ანუ ისე თებერვლიდან ჯერ ეს არ იქნება თქვა შესაძლებელი. თებერვლიდან კომპანიებთან უნდა გავიაროთ თუ რამდენად შესაძლებელი იქნება, ანუ მოგახსენებათ შუათვიდან ათვლა დათვლა როგორ იქნება შესაძლებელი, უფრო ტექნიკური საკითხია და კომპანიებთან გავივლით. თუ შეუძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, პირველი მარტიდან უკვე დაიწყება ახალი ტარიფით მოხმარება. კარგი, კიდე ერთი რაც მინდა კითხოთ, ისევ ელექტროენერგიის საკითხს დაუბრუნდები. თქვენ როდესაც მოხვედით, როდესაც დაინიშნეთ მინისტრად და თქვენი გუნდი მოვიდა ხელისუფლებაში, იყოს თუ საუბარი იმ ამამდე ოპოზიციაში ყოფნის დროს, რომ ეს ჰესები დიდი ჰესების მშენებლობა, თქვათ, ეკოლოგიურად აბინძურებს გარემოს, იქ მოსახლეობის ნაწილი აპროტესტებდა. ჩვენ მოვისმენთ ახლა ბოლო დღეებში თქვენი განცხადებები, რომ სავარაუდოდ გაგრძელდება ეს მშენებლობები და მიმდინარეობს გარემოს დაცვასთან კონსულტაციები. ანუ ეს რისკები ეკოლოგიის, თქვათ, ეკოლოგიასთან მიმართებაში ამოწურულია თუ უბრალოდ ძალიან დიდ საჭიროებას ხედავთ ამ დიდი ჰესების არსებობას? მოგახსენებთ ზოგადად ჰესებთან დაკავშირებით და ჩვენ სამინისტროს ხედვას თუ როგორ უყურებთ ამ ყველაფერს ზოგადად ქვეყანას საქართველოს ძალიან დიდი რესურსები გააჩნია. მე გულისხმობ ჰიდროელექტროსადგურების აშენების კუთხით მივიღოთ ახალი სიმძლავრეები, რა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქვეყანა გახდეს ენერგოდამოუკიდებელი. ჩვენ დღეს სამთრის პერიოდშიც კი ვახორციელებთ იმპორტს ელექტროენერგიის რუსეთიდან თუ აზერბაიჯანიდან. ასე რომ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ქვეყანა იყოს ენერგოდამოუკიდებელი და ენერგოუსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი სტრატეგია არის ის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას. მე მხედველობაში მაქვს ცირე საშუალო ჰესები, ასევე მხედველობაში მაქვს დიდი ჰესები. ასევე დიდ ჰესებს ჩვენ განვიხილავთ აუცილებლად. ეს განხილვა უნდა დაიწყოს და უნდა იყოს საჯარო და გამჭვირვალე უნდა იყოს ყველასთვის. ჩვენ შევქმნით ჯგუფი, კოალიცია, რომელშიც გაწევრიანებულია სხვადასხვა სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციები, გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, სხვადასხვა ექსპერტთა ჯგუფები და მუშაობთ ამასთან დაკავშირებით, გავიგოთ მიზანშეწონილობა, დადებითი უარყოფითი მხარეები ამ დიდი ჰესების და მე ვფიქრობ ძალიან ეფექტური იქნება ეს მომავალში. ანუ შესაძლოა გაგრძელდეს, იმიტომ რომ თითქოს შეჩერებული იყო ჩვენი პრედანდენტი. ჯერჯერობით შეჩერებულია ჩვენ, მაგალითად თან მინდა დავაზუსტოთ და მინდა უთხრა საზოგადოებას დიდ ჰესებს რაც შეეხება პროექტებს არის სულ 3-4.
არა გვაქვს ჩვენ ბევრი დიდი ჰიდროელექტროსადგურების აშენების საშუალება, მაგალითად, რომელიც ძალიან აქტუალური იყო ხუდონხესი. ძალიან ბევრი კითხვები იყო ამ ხუდონხენის აშენა, ხუდონხესის აშენებასთან დაკავშირებით საზოგადოებაში და ჩვენ ინვესტორთან შეთანხმებით, გარემოს დაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით, თავრობის თომაზე გავიტანეთ წინადადება, რომ სამი თვით შეგვეჩერებინა ამ ხესის ყველანაირი სამუშაოები და დამჟდარიყავით სამუშაო მაგიდასთან იმ ჯგუფთან ერთად, რომელიც შეიქმნა კოალიცია, რომელიც თქვენ მოგახსენეთ, განვიხილოთ ყველა დეტალი რა აქ დადებითი უარყოფითი მხარეები ეკოლოგიის დაცვით, გარემოს დაცვით, მაქსიმალურად უნდა იყოს ყველაფერი გაკეთებული ევროპული სტანდარტებით. ანუ თუ კი რაღაც ეკოლოგიური საფრთხეები მოიხსნა, გაგრძელდება ამას გულისხმობ, ამის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, შენიშნები იქნება, ინვესტორი მზად არის ყველა შენიშნა გაითვალისწინოს მომავალში. Да, როდესაც გარემოზე ზემოქმედების შეფასებას ჩააბარებს უკვე გარემოს დაცვის სამინისტროს, ყველაფერი იქნება გათვალისწინებული ის შენიშნები, რომელიც სამუშაო ჯგუფი გააკეთებს. კარგი, და მე კიდევ ერთი სამინისტრო ენერგეტიკის სექტორის განვითარების ახალ სტრატეგიაზე დაიწყო მუშაობა. თქვენ ამდაგვარი განცხადება გააკეთეთ სორთმი. რა მიმართულებით, ანუ კონკრეტულად რა გულისხმობს ეს ინიციატივა, იმიტომ რომ სულ იყო საუბარი, რომ ენერგეტიკის სფერო იყო ერთ-ერთი ყველაზე გამართული და ყველაზე გამართული, თქვა, უწყება, რომელიც თქვენ დაგხვდათ. Ну, ნამდვილად ვერ ვიტყოდი, რომ ყველაფერი გამართული იყო, მაშინ გამართული რო ყოფილიყო ამ ნუ გულისხმობ დენის მოწოდებას, ანუ ეს თავარი პრობლემა იყო მოგვარებული და ხო ეს თქვენი ხარჯი. რატომ ბევრი კარგი გაკეთდა, ჩვენ ამაზე თვალი არ უნდა დავხუჭოთ და არ უნდა ვთქვათ ის, რაც აყოფილა ჩემმა წინამორბედმა ძალიან ბევრი კარგი საქმე გააკეთა, მაგრამ რა თქმა უნდა პრობლემებიც უამრავია, სტრატეგიას რაც შეეხება, თქვენ წარმოიდგინეთ არ გააჩნდა სამინისტროს და საქართველოში არ არსებობდა ენერგეტიკის გრძელვადიანი სტრატეგია, ელექტრო ბალანსები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხა ყველა ნებისმიერ დარგში სტრატეგია ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ისეთ სტრატეგიულ დარგში, როგორიც ენერგეტიკა. ჩვენ დავიწყეთ ამაზე მუშაობა. ერთი საინტერესო თემა ენერგეტიკულ ბალანსებს რაც შეეხება. დღემდე ითვლებოდა მხოლოდ დენის და გაზის ბალანსები. ჩვენ დავიწყეთ გლობალურად მუშაობა, ეს იქნება ნახშირი, შეშა და რაოდენ გასაოცარი არ უნდა იყოს, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის 35-40% მოიხმარ შეშას. ჩვენ რატომ ანუ იმდრო ელექტროენერგიამ დრო ფაქტორებს ხო ბევრს არ აქვს ეს სოფლებში, ბევრს მიეწოდება, რა თქმა უნდა, ბევრს არ აქვს იმის საშუალება, რომ გადაიხადოს ელექტროენერგიის თანხა, იგივე გაზის თანხები, ხა სოფლებში ეს ნამდვილად დიდ თანხებს წარმოადგენს და 40%, 35-40% მოიხმარს შეშას. საბედნიეროდ ახი სწორედ ეს მინდა გითხოთ, რომ თქვა დენი ერთი ფაქტია, რომ აქამდე უწყვეტად მიეწოდებოდა დღემდეც შეჯერებით ქვეყანას, თქვენ თავად თქვით, რომ თავარია ზამთარი გადავაგორო ერთ-ერთ განცხადებაში და მე უკვე შეიძლება ვთქვათ კონკრეტული შეფასებების გაკეთება, ანუ იძლევით პირობას და გარანტიას ვთქვათ ენერგეტიკის სამინისტრო, რომ დენის მიწოდების მხრივ პრობლემები და გაზის, რა თქმა უნდა, ბუნებრივი პრობლემები ნამდვილად არ არის. ეს ეს ნახსენები შეშა, მოკლედ დაჭირდება თუ არა კიდევ ვინმე იმის გამო, რომ დენი არ აქვს. ნამდვილად არ გვექნება არანაირი პრობლემა, ყველაფერი მწყობშია, მიდის ისე როგორც იყო გათვალისწინებული. სამომავლოდ რაც შეეხება, მე მინდა უთხრა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, რომ გაზიფიცირების თემას რაც შეეხება, იგეგმება, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით განხორციელდეს გაზიფიცირება. ჩვენ დაწყებული გვაქვს მოლაპარაკება სოკართან ამასთან დაკავშირებით. სხვათა შორის წინა საარჩევნოდ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი სამუშაო იყო დაწყებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და დღეს ფაქტიურად ყველაფერი მიტოვებულია, გათხრილია მიწა იმისთვის, რომ მილები ჩაელაგებინათ, ნუ გაეყვანათ ეს გაზიფიკაცია და ყველაფერი შეშალებულია. ეს გაგრძელდება, ეს გაზიფიკაცია. რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდება ყველაფერი. რა თქმა უნდა, ყველაფერი გაგრძელდება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში არ იყოს ასერთი რაიონი, ასერთი ქალაქი, ასერთი სოფელი, რომელსაც ან გაზის, ან შუქის პრობლემა ქონდეს. რაოდენ გასაკვირი არ უნდა იყოს, ჩვენ საქართველოში გვაქვს 40 სოფელი, რომელსაც საერთოდ ელექტროენერგია არ მიეწოდება და ამაზეც სამინისტრო აქტიურად მუშაობს. კარგი, დაბადო კახი, ბოლოს მინდა ეს ბლიც კითხვა, ისო პოლიტიკურ ნაწილს დაუბრუნდა, ერთი რომ ყრილობა იგეგმება ქართული ოცნების როგორ წურება უკვე თებერვალში, საუბარია რომ ალენა კობახიძე აღარ იქნება პარტიის თავმჯდომარე, ხომ არ არის მოსალოდნელი რომ შესაძლოა თქვენ დასახელდეთ ამ პოსტზე? არა, ნამდვილად ვერ გეტყვით. ყრილობას რაც შეეხება, შაბათს გამართება ყრილობა, ავირჩევთ თავმჯდომარეს, თუ ვინ იქნება მას გავიგებთ უკვე შაბათს. უკვე გადაწყვეტილია, ეს მაინც რო გითხრა, თქვა ვინ იქნება, გადაწყვეტილება მიღებულია უკვე და კოალიცია მიცის, თქვა. მე არ მინდა წინასწარ მოვლენებს გაუსროდო. თუმცა მე ძალიან გამეხარდა, რომ ამ სტუდიაში თუ დაასახელებდით, მაგრამ თქვენ არ იქნებით ან. არა.
თქვენ არ იქნები და ასევე ითქვა, მაინც მინდა გადავამოწმო, რომ საპრეზიდენტო კანდიდატობაზეც არის საუბარი თქვენთან მიმართებაში, არის თუ არა ეს რეალობასთან ახლოს. ნამდვილად არის, როდესაც კოალიციაში წამოიწევა ეს თემა, ჩვენ დავაყენოთ კანდიდატურას, უნდა იყოს აუცილებლად გაიგებთ და ეს ცდილება ყველას ჩვენთან მიმართებაში კიდევ ერთხელ მეორებ. არანაირი პრეტენზია არ მაქვს არც იმ თანამდებობის, რომელ თანამდებობასაც დღეს ვიმყოფები. მე მზად ვარ პირველთ ვემსახურო ჩემ ხალხს, ქვეყანას, იქ სადაც გამოვადგები. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში. ვიცე-პრემიერი, ენერგეტიკის მინისტრი კახი კალაძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს და იყო ოპოზიციის ბოლოს სტუმარი. მე დღეს გემშვიდობებით პარასკევამდე ძალიან დიდი მადლობა რომ გიყურეთ.